Განახლებული ლოგო და ფორმის წარდგენასთან ერთად ტორპედოს მწვრთნელმა და პრეზიდენტმა სამომავლო გეგმებზეც ისაუბრეს. Კლუბის პრეზიდენტის ზაალ ჩაჩავას თქმით, ამჟამად ორი უცხოელი ლეგიონერის შემოწმებას გადის. მუშაობა მიდის ერთი საფრანგეთიდან, რაც ვიცით, ერთი ოღონდეს აფრიკელები არიან ორივე, ერთი თურქეთის გუნდში თამაშობს და ამ ეს ორი ადამიანი ნამდვილად შემოგვიერთდება და მესამეზე მიდის ძალიან ინტენსიური მუშაობა. მაგრამ ქართველებს დავიმატეთ ჩვენ მაქსიმალურად შევინარჩუნეთ ჩვენი ფეხბურთელები, ჩვენი ბირთვი ფეხბურთელების, რომლებიც უკვე სამი წელი ერთად არიან და ერთად თამაშობენ. Да, ну, давайте полагаем максимальную силу. Торпедос ღირსებას ქართველი ლეგიონერებიც დაიცავენ საჩხერის ჩიხურიდან ნახევარმცველი მიხეილ სარდალიშვილი, გორის დილადან ნახევარმცველი თენგიზ წიქარიძე, ტყიბულის მეშახტედან მეკარე არიელ ხანიდრავა შეუერთდნენ ტორპედოს. ფეხბურთელები ახალი სეზონისათვის შემართებით ემზადებიან, როინ კვასხვაძე ამბობს, რომ ყველაფერს გააკეთებენ, რათა ჩემპიონობა შეინარჩუნონ. ტორპედოს ერთი მიზანი ექნება 2018 წელს გახდეს ჩემპიონები და შეინარჩუნოს ის ტიტული, რაც უკვე მოიპოვა და რთული იქნება, რა თქმა უნდა, ეს გზა, მაგრამ ქუთაისელები და მზადაა იმისთვის, რომ ეს ტიტული დაიცვას და უფრო შეინარჩუნოს კიდეც. ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს. ქუთაისის ტორპედო თურქეთში შეკრებაზე 4 თებერვალს გაემგზავრება.